დასაწყისში ღმერთმა შექმნა ცა და მიწა და მიწა იყო უსახურო დაბური და იყო ბნელი უფსკრულის პირზე და სული ღვთისა იძვროდა წყლის პირზე თქვა ღმერთმა იყოს ნათელი და იქმნა ნათელი ჯოი, გამარჯობა. კრის კვანტო, мама შენს უთვალთვალებ? არა, არ უთვალთვალებ ნამდვილად. იცი, мама უკვე რამდენიმე კვირა, რაც საიდუმლო პროექტზე მუშაობს, მაგრამ ლაბორატორიაში არც კი მიშვებს. რას მიმალავს? ო არა, ამფიგორიუმ 233 გამომელია. მის гараჟში კი ჩემს გამოგონებას ვერ დავასრულებ. შემიძლია რამით დაგეხმარო, სანამ გასული იქნები, мама. არა. კრის, დაიმახსოვრე. არ შეხვიდე ლაბორატორიაში. გასაგებია? გასაგებია. კარგი, მე უნდა წავიდე. უი, мамას კარი დარჩაგია. შობს დავწმუნდეთ, რომ ყველაფერი წესრიგშია. ჩვენებს რომ ეს არის რეაქტიული ზურგჩანთა, უფრო კომპაქტური და ეფექტური ვიდრე ნებისმიერი წინა დიზაინის. ალბათ არაფერი მოხდება, იცი? თუ მოსინჯავ. მიდი. კრის, არ გააკეთო ეს. მამას უნდა დაემორჩილო. დამშვიდდი გიზმო. დამიჯერი, არაფერი მოხდება, ნუკეშინია. უი. ჰეი. ხედავ, არანაირი პრობლემა არა. ახლა ამას უკან გადავწევ და ტრილად. არა. ამ ყველაფერს мама ჩემის მოსვლამდე ვერ დავალაგებთ. ჩვენ რას ამობ კრის? აუ, დანაშენარ ხარ ის, ვინც საკუთარ მამას არ დაემორჩილა? სუპერ ციგნი. სუპერ ციგნო, ძალიან ცუდი დროა რომ მეცა გიყვანთ იმ დროსა და ადგილას. როდესაც დაუმორჩილებლობამ სოფლიო გაანადგურა.
გის სად ვართ? ვერ ვიგებ ჩვენს ადგილმდებარეობასა და დროს. ნუ გეშინიათ. არავინ გაუნებთ აქ. მე მიქაელი მქვია და თქვენ ზეცაში ხართ. ზეცა, რომელიც საჩუქარია ღმერთის მიერ დაპირებული თავისი შვილებისთვის. ეს გასაოცარია. რას ნიშნავს აყვირების ხმა? მე არ ვიცი. ის ყველაზე შესანიშნავი ქმნილება ვარ. და მე ყველაზე აღმატებული უნდა ვიყო. შეუტიეთ! კრის, რა ხდება? ზეცა, ჩემია! ლუციფერ! მიქაელ, მე მსახურე და გაიზიარე ჩემი გამარჯვება. ან სამუდამო მარცხი იგემე. მე შენი არ მეშინია, ლუციფერ, რადგან მე უფალს ვემსახურები. ცუდია. შეხედვისას კი მეშინია. შენ უფლის წინააღმდეგ შესოდე და ამის გამო გაძევებული იქნები. დამეხმარე. მე შემიძლია მოგცეთ ის, რაზეც ვერ ციოცნებებდით. როგორ ჩამოვარდი ციდან, მნათობო, ძეო განთიადისა. მიწას დაენარცხე ხალხთა მძლეველო,
თუმცაღა ქესკნელში იქნები ჩაგდებული შავეთის ჯურღმულებში. ეს რატომ გააკეთა? მან იფიქრა, რომ ღმერთს გაუტოლდებოდა. ახლა სადღა ვართ? ისევ ზეცაში ვართ? ჩვენ ამ ადგილს ედემს ვეძახით. მე ადამი ვარ. მე კი ევა მქვია. ფსტ, რატომ არასია ტანსაცველი? არ ვიცი, ჩვეულებრივ მოიქეცი. კარგი, ასე აჯობებს. როდესაც ცხოველებს სახელებს ვარქმევდი, თქვენ ალბათ გამორჩით. მე კრისი ვარ. მე კი ჯოი. და მე? არა, მოიცადეთ. რამეს მოვიფიქრებ. შენ ხარ... მიგანიშნებ, მე გიზმო ვარ. გიზმო, რა მშვენიერია. გიზმო ყოფილა. იახ, ასია. ახლა რა მოხდა? ასე, ახლა შეგჭამს. ლომა, რატომ არ შეგჭამა? რატომ უნდა შეეჭამეთ? გარეული ცხოველები ხომ ასე იქცევიან, მაგრამ არა აქ ედემში. ღმერთმა ეს ადგილი ბევრი საოცრებით აღავსო. მოდით, გაჩვენებთ. აქედან თქვენ შეგიძლიათ დაინახოთ ედემის 4 დიდი მდინარე. აჰო, ტიგროსი, ევფრატი, ფიშონი, გიხონი. მათი სახელები საიდან იცი? გამოვიცანი. შენ ვინც შექმენი საოცარი სამყარო? ორა სიამონებით გავანადგურებ შენს დიდებულ ქმნილებას, ამ მარტივ სრულყოფილებას ერთ წამში. დედამიწა იქნება ჩემი ახალი სამფლობელო. ეს გიზმოს მიერ ათქვეფილი მეხუთე გემრიელ ხილ კოქტეილია. რატომ არა ხილი ასეთი გემრიელი ჩვენთან? არავითარი მინარევები. ღმერთმა ყველაფერი მოგცა აკადემიის ბაღში. და ამ ყველაფრით შეგვიძლია დავტკბეთ, თუ კი არ ვიგემებთ კეთილისა და ბოროტების შეცნობის ხის ნაყოფს. რატომ არ შეიძლება იმ ხილის ჭამა? ღმერთმა ასე მითხრა. მას მხოლოდ საუკეთესო უნდა ჩვენთვის. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რასაც ის გთხოვს. სხვა ყველაფერი იქნება... და უმორჩილებლობა? კრის, დაიმახსოვრე, არ შეხვიდე ლაბორატორიაში. დიახ, და უმორჩილებლობა. სწორედაც. მოდით, ჩემი საყვარელი ჩანჩქერი უნდა გაჩვენოთ. არი ნერვიულო. რა? мама შენს დავიწყდება ეს ყველაფერი. ეს ყველაზე გასაოცარი დღე იყო. მეტად შეიძლებოდა ეს აქ დარჩეთ. ჯოი, გახსოვს ის ბოროტი ანგელოზი ზეცაში რომ ნახეთ? ის აქ არის, ედემში. ვფიქრობ, რომ მას ფორმის შეცვლა შეუძლია. შეუძლებელია, კრის. ის ცეცხლოვან უფსკრულში გადავარდა. რაღაცები გეჩვენება. ო, სწორედ ეს მაწუხებს.
ფრთილად იყავი არჩევისას. რას გულისხმობ? Ну თუ მართლა გითხრა ღმერთმა, რომ ბაღის არც ერთი ხისგან არ ჩამოთო. ბაღის ხის ნაყოფები გვეჭმება, ხოლო იმ ხის ნაყოფზე, რომელიც შუაგულ ბაღშია, ღმერთმა გითხრა, არ ჭამოთ მისგან და არ შეეხოთ, რომ არ მოკვდეთ. ნამდვილად არ მოკვდებით, რადგან იცის ღმერთმა, რომ როცა შეჭამთ მაგ ნაყოფს, თვალები აგეხილებათ. Да икнебит хмертивит кетилиса да боротис шемцнобелни. Хеда, шен шехехилс, маграм ар мокуде. რა მოხდა? მე ვგრძნობ ყველაფერს. ღმერთმა ხომ გვითხრა, რომ ვიცი ადამ. ვიცი. შინელი ქარიშხალი ამოვარდება. ჯობს ადამი და ევა ვიპოვოთ. შინ, ასეც ვიცოდი. შენი არ გვიშინია. და რატომ უნდა გეშინოდეთ? მე მინდა დაგეხმაროთ იმით, რომ თქვენი შესაძლებლობები სრულად გამოავლინოთ. უყურეთ და ისწავლეთ. გამომხევით და ყველაფერი გექნებათ, რასაც მოისურვებთ. ადამიანების საკუთარი ბედის შემოქმედნი თავად იქნებით. არა, ასე არ არის, ყოილია. შენ გინდა, რომ ჩვენ მონებად ვიქცეთ? შენს მონებად. ადამიანები რა მარტივნი არიან. ადამ სათხარ, შენი ხმა მომესმა ბაღში და შემეშინდა, რადგან შიშველი ვარ და დავიმალე. ვინ გითხრა შენ, რომ შიშველი ხარ? ნუ თუ იმ ხიდან მოწყვიტე ნაყოფი, რომელზეც გამცნე, რომ არ გეჭამა. დედაკაცმა შენ რომ მომეცი, იმ ხის ნაყოფი მომცა და შევჭამე. ეს რა ჩაიდინე? გველმა მაცდუნა მე და შევჭამე. რადგან ეს ჩაიდინე, დაწყევლილი ხარ შენ მხეცთა და მინდვრის ყველა ცხოველს შორის. მუცელზე იხოხებ და მტვერს შეჭამ მთელი შენი სიცოცხლე. და ჩამოვაგდებ ტრობას შენსა და დედაკაც შორის. შენს თესლსა და მის თესლს შორის. ის თავს გაგიჭეჭყავს და შენ მას ქუსლს დაუგესლავ. შენს ტანჯვას ფეხბძიმობის ჟამს და ტკივილში შობ შვილებს. შენი ქმნისკენ იქნება შენი სწრაფვა, ის კი იბატონებს შენზე. წყეული მციღოს მიწა შენ გამო,
შენი პირი სოფლით ჩამდე პურს, ვიდრე დაუბრუნდები მიწას, რომლიდანაც ხარ აღებული. მტვერი ხარ და მტვერს დაუბრუნდები. ჩვენ დავკარგეთ, ედემი. ახლა რა მოხდება? ეს ამბავი ჯერ არ დასრულებულა. რადგან მე ვიცი ის რახვები, რაც მე განვიზრახე თქვენზე. სიტყვა უფლისა, ზრახვები მშვიდობაზე, რომ მოგცეთ თქვენ მომავალი და იმედი. დედამიწა იქნება ჩემი ახალი სამფლობელო. ოღონდ ღმერთო, ახლა რა უკნათ? როგორ მოიქცეთ? ო არა, პროფესორი კვანტუმი დაბრუნდა. კრისტოფერ? ღმერთო ჩემო, რა მოხდა აქ? თავს ვერ გავიმართლებ. ლაბორატორიაში შევედი და ზურგჩანთა დავინახე და აუ. შვილო. ადამიანი ხარ. და ხანდახან ადამიანები არ ვასრულებთ წესებს. თუმცა ვიცით, რომ ეს არასწორია. мама мапатие ისევ გიყვარვარ ყოველთვის მეყვარები თუმცა როდესაც შეგნებულად დურჩობ ამას თავისი შედეგები მოსდევს მომავალ კვირას ვერ წახვალ სავაჭრო ცენტრში ან სასადილოდ მეგობრებთან ერთად ასევე მოგიწევს ლაბორატორიის დალაგება იყიდე სხვა ნათურა შეაკეთე სკამი პანჯრები გაწმინდე არი და როკრის ერთ წუთში გავაკეთებ ამ საქმეში ერთვის Гизно! შენთვის ვიცოცხლო შენ თვალე და მომეცი ინდა შევიცვალო ძალარომ შენთვის შენთვის ვიცოცხლო
so much.